ახლა ვიღებთ ფართ 4-ს და ორი კვირის შემდეგ ვიღებთ ახლა ფართ 4-ს, უნდა წავიდით, სადაც ტურა ვნახეთ, იქ უნდა გადავიღოთ, მერე მაგას გავცდებით და იქ წავალთ და ხმას თუ რამეს გავიგებთ, ვიდეოშიც გადავიღებთ და დავაფიქსირებთ. ფართ 4 იქნება 50 ლაიქზე. ხო და ახალი ის ყავს, რა ქვია, ახალი რა, ამ იმაში, რა ქვია, ამ გადაღებებზე ახალი განვითარებაში, რა თქმა გვაძლევს უნდა, მოტივაციას. და მოტივაციას გვაძლევს და დიდი იმედებია თქვენგან წამოსული, რომ გამოიწერთ არხს და დაალაიქებთ ვიდეოს. ამას არ ჩავს. მოკლედ მეგობრებო, მივდივართ იქით. ნელ-ნელა უახლოვდებით და ანუ ნელ-ნელა ყველაფერს გაჩვენებთ რა, როგორ და რანაირად მოხდება. ძაღლების ხმა არის და აი იქით ძალო სოფელშია ძაღლების ხმა. სოფელში ძაღლები ბიჭო, შეიძლება წვრაც იყოს, იმიტომ რომ ამ ღამე გაიგე ბიჭო. საშიშია ლა. გაიგე. საშიშია. რა გადაუღეთ? ჩემი კაი აქ იყო. კაი. მოიცა ამოვიდა. გაიგე? მე გვხვდება. ეგ არა, ახლოს არის. ჩუმად. ჩუმად. აუ რა ფუ შენ. ცოტა ჩუმად რა. ბიჭო ეს ეს რომ დებილია ძმა. წინა ვიდეოში რო ვიღებდით და ვიდეო რო წაღვიშლა რომ ნახეთ. ხია რა არის? გაპუტული ქათამი ვნახეთ ხო გახსოვთ? აქ იქნება ის. კიდე იქნება. ხილა რა ცუდი შეგრძნება მაქვს. მოიცა. გაიგე? არა, რაღაც გამევიდა. გაიგე? ხო. ძაღლის ხმა. ბიჭო, ძაღლის მაგას არ ვიცი. ბიჭო, აი ელავთ. იქით ელავს ძმა. ხო, თან წვიმაში ვიღებთ და წვიმაში არ მოყვე. აი კიდე. აუ, ჩემი კაი. თან საშიშია. ბიჭო, გაპუტული ქათამი ბრატ. იდი აქ აღარ არის. ჭამოთ ე. აღარ არის. ი. წაიღეს. ქათმის თავი იყო. აი აი უკრიდან ისეთი შეგრძნება. გაიგე? რა? რაღაც ბუმბას, ანუ ბაჩქებში რაღაც. წავა, წავა. აი, წორა იყო. არა ბიჭო, ძაღლია. აა, ძაღლი. რა ვიცი მე. ჩუმად ბიჭო. კი. რა? აუ, თვითმფრინავის ის არის. ჩუმად, კაი, მოусმინეთ რა. კაი, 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 კაი. დარჩი, დარჩი, ჩვენ არ ჩემი ჩემი კაი გარე. კარგი, აქ ყურადღებით ხო. შეიძლება ბინადარი. მოიცა. ბიჭო, გააჩი. ბიჭო, ფუტკარია, იქ იქით იყო ხმა. აქ რა არის ე? გარემო არის. კარგად მიმანასქინე. გარემოა. შევიდეთ. რა გარემოში არ საშიშად ნახავს. ცოტა საინტერესოა ლაპარაკი. ქალაქში მოსასახლეები. კაია. ნეტა ნეტა ძალიან შეგეჩნდეს პარალელური. გაიგეთ? ბიჭო, ხო, აი იქით. ხო. აი ხეებში რა უნდა. აგეთ ხო? ხო, მაღლა. მეც გავიგე. ბიჭო, ეგ არის ჭოტიან რამე, კარგად იმას. ხო, მაგრამ რაღაც ხო. ძალიან დახრილი. ძალიან დახრილი კაცო. ბიჭო, გაიცი რა. ფრთხილად იყო, ვიცი. მოტორი აღარ არის? არა. ბიჭო, გაადიდე ძმა. მე შორს ვანათლ. შენ ბოლომდე გაადიდე. ეგე პროსტა გაადიდე. მოიცა? რას? ჩუმად. რაც აქ დავდივართ უფრო გახშირდა ხმები. არაფერი. ქსელია. ჩემი კაი. ახლა ის არაფერი არ ყოფილა ჩემი. ფანარი მიჯდება. წამოდი ბიჭო. ჩუმად ორი წუთი. უახ, ჩემი რო? უნამუსო იყო აქ რაღაცა იყო. ბიჭო მოდით. რა? ეს ის ვიცი. ახლა აღარ მეხუმრება. დედას გაიგონე? კი, კი, დედა მომიკვდას არ ვღადავ. რა? ის რა არის? ჩემი გარემო არის, რა უნდა ბიჭო აქ განაც. აუ ძმა, წამოწევიდეთ. წამოწევიდეთ. სად წავიდეთ? სახლში. რითი წამოვიდეთ? აუ ჩემი გამიშვით. პირველი შენ შეგჭამე ძმა. კაი. აქ ზღარბია რომ ნახეთ. კი, აქ. ცოტა ჩუმად ბიჭო, მოვისვენე წინ. ამ ბიჭო, ნუ მოდი. ფართ სამში ძირითადად აი ბუჩქებზე მიდის ხმები. შეიძლება ვერ მივიდეთ სადაც ტურა იყო, იმიტომ რომ ვიღაცები ეს ვინ იყო? აუ სკელეტა! შენ იყარ. ჩვენ გვერდზე იარე მოდი აქ, მოდი აქ მან. ე. რო? ბუჩქია. აგეთ, ჩუმად. აი აგერა იყო მუსიკის ხმა პირველში, როცა ჩვენ ორი ვიყავით. მართლა? ხო. ბინები და ეს და აქ მოდიოდე მოდი. აი დააზღვიე. აქეთ არის, აი აქეთ იყო. აქეთ იყო. აღარ არის. აუ მე ვთქვი რაღაც მოდის თქო ძმა. შეიძლება ტურა იყოს. მე ვთქვი კაცი დადის ხო დაყირა თქო. ფუსი რამდენი მაქვს? თან აქ ეს არის საზამთროებია და ვინმე თუ იპარავდეს. ბიჭო რაღაცა შენ იყავი? შევამჩნევთ. ძმა. აქ ყველა ერთსახიფად. ჩვენ გვერდზე იარე თუ და ჩვენ გვერდზე დადის კაროს. აი ძალიან გავშიდეთ, მე მგონი ეს ცხოვრება აღარ იქნება. მე მგონი ნაჯახი ბიჭო, ბუჩქებში გახშირდა. გაშხირდა ის ხმები. აღარ ისმენთ არაფერი ძმა. ბიჭო, ჩემი კაი. ეს ვინ იყო? ჩემი კაი. არა დედას ფიცა არ მიარ ყოფილი. არც მე, აი არც მე. გეფიცები. გეფიცები ძმა. დედა ჩემის არ ფიცა რომ არც მე არ მიყავ. კაი, ვინ იყო? წავედით აქედან ძმა. მე წევედი. რა საწა? მე ხო არ გაკლიათ. აი, სად წახვედი, მოდი რა. წამოდით ბიჭო რა, მართლა აღარ არის ხუმრობა. შენ და დედას გეფიცები ძმა, რა მე ვიყავი ბიჭო. არა, ჯერ აი დახე რა სად რამე. კაი. ჩვენ წავალთ. შენ იყავი ეს ჩუჩა. არა, მე კამერა მიჭერებს. ყველა დაიფიცეთ აბა. დედას ფიცა ვარ მე. დედას გეფიცები, მე კამერა მიჭერებს რანაირ. დედა მიკვდეს მე თუ ყურადღებით იყავ. ბიჭო, ბიჭო, მართლა ვიღაც ხო გავიჩნდით, წინ გევიცდე თუ უკან? როგორ თხიარო? შემოვკრათ ე არ გავიცით. დავაწვივი სახლში ჩემ არა მოკლებს ნაჯახი წამოვიღო მეთქი რა. აი აგერ აი აგერა იყო ტურა. აი ეგ. აი იმის ხო აუ მე რატო არ ვიყავით მე ტურის დროს? ჩუმად. შენ თბილისში იყავ. ძაღლების რომ აა ძაღლები. აი ძმა ქარხანა არის, იქ და ძაღლები არიან და რამე რო იყოს და რო გამომივა. აი რაღაცა თეთრი. მანათ. ჩუმად. იგონება ბევრები არიან. ხრო. რიტუალ. შეიძლება მგლების ხროვა. შეიძლება ვაფშე ტურები არიან. გავიქცევით ან ტურის ხროვა, წამოწევით. ვერ გაექცევით. რა ტურის ხროვას არ არის. აგერ არის ტურა. ჩვენი შეეშინდება. იქ ტყუილანად არაფერი არ არის. წამო. იცვა? აუ, წამო ჩემი. გისმით მუსიკის ხმა. ა მატო მოტოა. ბიჭო, შეიძლება ახლოს არიან ძმა. აი იქ არიან რა. ან ხო ვიღაცა გეჩნდოს მართლა რას. დანა მიჭერია ხე. მაგდანაც რასაც უქმე ნაჯახი უნდა წამოვიღო. ნაჯახი არა ის ტანკი წამოსული ხვალ წამოვიდე. პატარა რკინის ნაჯახი მაქვს. მე დიდი ნაჯახი. მე დიდი ახლა ქათმის საკლავი მეცქება. სამ ჯირკების საპობი მეცქება. გადავაზღვივე პერიმეტრი. მე თოფი მინდა რა. აა თოფი მაქვს, კვები არა. მაშინ თოფი თვითონ თოფი ესროლე რა. წამო ერთად შევიდეთ ე. ჩემი ფრთხილად იყავით, ძმა, ფრთხილად იყავით. მას სერიოზულად გეუნებით. ვაიმე რა. რაღაცა იყო ჩემი კაი. არ იყო. მეიფიცეთ. ჩემი კაი ვიღაცა იყო. არა ძმა. დაიფიცეთ შენ იყავი. ვაიმე რა იყო კიდე? ოუ წამო ჩემი კაი. კიდე იყო. რა? ჩემი კაი. არა, კაც ჯერ რა არის? გადი განო. გადაბრუნდა კამერა, ბოდიში, ბოდიში. ბიჭო გან. სად გავა? ჩემი მე წავედით სახლში უკან წავედით. აღარ გვინდა ძმა. უკვე რაც არ გავდივართ იხსირა ხმები. მაგრამ ვინ იყო? მე არ მე არ ყოფილა რა. ბიჭო, იქ იყო. ძალიან ის იყო უკან ხმა. რაღაც. აუ, კვალი ჭა მოწავიდეთ. ბიჭო, ეს ქათმის ნაპოტები აღარ იყო. ბიჭო, კვალი გაქვს. აი რაღაც ხო, ქარი ამოვარდა. აი ძმა ჩვენ შენ მოშორებით. სკელეტა, სკელეტა აქ. სკელეტას ისე წაიყვანე, ვერც გევიგებ 30 ხა აქეთ წავიდეთ. აქეთ. აქეთ წევიდეთ? ხო. ჭა მოწავიდეთ. ბიჭო, წვიმა იქით ხალხი ცხოვრობს. ქარი ამოვარდა ძმა. წვიმა მოგისრებს. წვიმა წევიდეთ. თან იქით ბიჭო ხალხი ცხოვრობს ძმა და რო ვეგონოთ ქურდებიან რაღაცა ეგრევე შეიძლება დანეკლონ პოლიციაში. არა, აქეთ სახლი და ისინი ვიღაცას ქურდი არ ვეგონ. წამოდი რა. ვახ, ჩემი კაი. გიშინია. წვიმაა ძმა და სად და ხმებიც გახშირდა და რაღაც მართლა არ იყო ძმა. სადაა წვიმა ძმა? იწყებს ალექსანდრე, იწყებს. რა მოდი ძმა. თან იქ ელავდა. გამოცხადებული ქარი არაფერი. ნოტიო ქარი, ნოტიო ჰაერი და შენ შევარდები. წვიმისთვის არის ძმა. სოფელში ნოტიო არ არის. სოფელში რამდენი ქანი არ ყოფილა, მაგრამ ჩვენ ვიცით. ანუ რა ვქნა, წავიდეთ. საინტერესო კი რა კი რა გამრჩები. წამოდით ბიჭო. ჩართულია, ჰა? რაღაც ხმა იყო იქით. ვინ გადა? რატომ მივიდი? მოდით რა. ნუ იყო ხმა ძმა. წამოდით ძმა. შენ გადააგდე დავინახე. ახლა ძმა წეღანა თხილებში, იმენა შუა თხილებში ბიჭო, იყო ეგ ხმა. გამოჭერია რომ მე გადავაგე, იმიტომ რომ მე ეგ მაღლა ის ყველაფერი გადავაგე. ყველაფერი გადავაგე, მაგრამ ამოჭრილია მეჭრე. მინდა ვიყიდო ბილეთი. შენ ვაფშე ძმა. ე. რომელი ვინ არა? ხმა გეიგეთ. აი ეს ო, ჩემი კაი ახლა რაღაცა იყო. ბიჭო, ეგ უნდა რაღაცა იყო ძმა. წევი, წევით, წევით. ფეხი დამიჭიმა. ქარი ამოვარდა. ხო რა მოვდივარ? ა რაია? ბიჭო, ჩამოვარდა, ქარია, ქარი. გაწნარდით ძმა. გული მიფანს კაროჩე. კეპი რა ადგინა მზეა. რა შემჩა თავზე. ეხლა რავი, აღარ მოვიხსნი, ხელები დაკავებული. წამოჩქარა რა. რამე ვინმე მოვიდეს ხო უნდა დავარტყა ერთი ორი. წვიმა მოგვისწრებს. რა წვიმა. რა აქეთ უკან ვიხედოთ, მაგრამ არაფერი არ იყოს. წაფება რა. რა? ბიჭო, თხილს პარავენ. მე გამოჭერია. დაიგრე. არა, არა. ეს ვინ? ჩემი კაი. ვახ, ჩემი კაი რა. აი ბიჭო, ბიჭო, ეს ვინ? აი ეს იყო ჩვენი ვიდეო, რაღაცა ხმები გავიგეთ. ხო და ნუ ანათებთ ბიჭო. რაღაცები დავინახე, მაგრამ შეიძლება კამერაში ვერ გამოჩნდეს თან ბოლო სანამ ქარი დაიწყებოდა შეიძლება იმას. შეიძლება ჩემი ხმაც აღარ არ ისმის ახლა, იმიტომ ქარია და იმათ მოგვიწევს და ხვალ წამოვალთ, აი ნახავთ დღეები და უფრო იქით წავალ თხილი როცა ვნახეთ რაღაც ხმა რო იყოს, შორს იყო იქ ხმა და ახლა წავედი გული მიფასალებს მაგარი. აი პირდაპირ შუა თხილებში იყო ხმა. მეგობრებო, კიდევ ერთხელ გეუბნებით, დაალაიქეთ არხი, აი დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ავიდეთ და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. კურტანა მიიჯვი აბა ხო. Peace. ადი კაცო. და გავიქეცით. Peace.